მოგესალმებით, შემომეგობრებო, ტაროსარხის სტუმრებო, ტაროსარხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროსარხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება 78 კარის ტარო. აი ეს. ასე თემაზე, როგორ ხედავს ტარო თქვენს ბედს, იღბალს და გამარჯვებას. ნახოთ. როგორ ხედავს ტარო თქვენს ბედს, იღბალს და გამარჯვებას. Ნახოთ, დავიწყოთ. Პირველი. Როგორ ხედავთ ტარო თქვენ? Ეხლა. მეორე შეკითხვა. Თქვენი ბედი, როგორ ხედავს თქვენს ბედს ტარო? Დავიწყოთ, მე თქვა ტარო გაიშლება სქემის მიხედვით 4 პოზიციად. მესამე, იღბლიანობა. Რაში გაქვთ იღბლიანობა? Როგორ ხედავს ტარო ამ თქვენს იღბლიანობას? Და მეოთხე, გამარჯვების პერსპექტივა. გამარჯვების პერსპექტივა არის აი აქ. დავიწყოთ. Დარჩით ვიდეოს ბოლომდე. Მიყურეთ მისმინეთ, შეიძლება თქვენ იყოთ ის ადამიანი, ვიზედაც რეზონირდება ეს ინფორმაცია. ვის ცხოვრებასაც მიესადაგება ეს ინფორმაცია. Წინა ვიდეოში კი ვთქვი, რომ საჯარო გაშლების დროს თქო რაღაცნაირად ვნიღბავისე, უარყოფით ინფორმაციას. დღეს მინდა რომ აბსოლუტურად ყველაფერი გითხრათ და რამდენადაც გამოსავალი ყოველთვის არის, იქვე გეტყვით გამოსავალსაც, ანუ გასაღებს. Რას გთავაზობთ ტარო? Მოდით ასე ვქნათ. Პირველი, როგორ ხედავთ ტარო? Ნახოთ. Როგორ ხედავთ ტარო აქ? Აი აქ ჩანხართ ესეთ სიტუაციაში, რაღაც სასამართლო პროცესი თუ რაღაცა არის გასარკვევი, იცით? Თქვენთან რაღაცა საკითხში არის ბევრი კითხვის ნიშნები. Როგორ იქნება რაღაცა, აი თითქოს გადაწყვეტა ხდება, გაურკვეველი სიტუაცია, უნდა გადაწყდეს, რაღაცა თითქმის უკვე ბოლო ახლოვდება, ან იქით, ან აქეთ. Მოდით ნახოთ, აბა რას ეხება ეს? ჯერ ვკითხოთ, რას ეხება? რას ეხება? რას ეხება? Ეს არის თქვენი, აქაც ჩანს თქვენი მოლოდინის რეჟიმი. Რაში ჩაგიდვიათ თქვენი ენერგია, შრომა, შეიძლება ეს სიყვარულიც იყოს, შეიძლება ეს ეხებოდეს რომანტიკულ ურთიერთობას, ამოვიდა აქ შვიდიანის მონეტები. Ეს არის მოლოდინის რეჟიმში ადამიანის ყოფნა. Როცა გრძნობ, რომ რაღაცა ამაგი გაგეღია, რაღაცა ენერგია ჩაგიდვია რაღაცა სიტუაციაში და გინდა რომ რაღაცა აი დაინახო შედეგი. Ra ratua gasakviri tkvens ak elodebit tkvens ragatsa shedeks es aris dakavshirebuli ai am sakmertan elodebit shedeks elodebit ragatsa sakitkhis dasrulebas ragatsa sakitkhis ganvitarebas da moklet ai molodinis rejimshi khart meore shekitva tkveni bedi rogor khedavs tkvens beds daro tkveni bedi თქვენი ბედი აქ ამოვიდა. აი ნახეთ, ნახეთ. Მე ხომ შეგპირდით რომ ყველაფერს გეტყვით თქო. Აი თასების მეფე. თასების მეფე ეს არის მოსიყვარული ადამიანი, მეფეა, მეფე, მაგრამ სიყვარულში ცოტა სუსტია. სისუსტეებს იჩენს. შეყვარებული ადამიანი რომელიც რაღაცა პერიოდი ძალიან შეყვარებული იქნება თქვენზე. ძალიან კარგად იქნება თქვენთან დაკავშირებით. Პირდაპირ აი თქვენ გიყურებ და უნათდება თვალებში პირდაპირ სხივი. Მაგრამ აქ არის ერთი მაგრამ. ამ ადამიანს უყვარს შეიძლება სასმელი, შეიძლება მოსაწევი რაღაც ნივთიერება, რომელიც მის გონებაზე მოქმედებს. Საერთოდ ამ ადამიანს უყვარს რაღაც ესეთი სასიამოვნო რაღაცა, ისეთი სიტუაციები, სექსი, სასმელი, რაც გონებაზე მაამებლად და სასიამოვნოდ, აი სიამოვნებას ეძებს, გესმით, სიამოვნებას. Ეს არის ესეთი ადამიანი. Მესამე, იღბლიანობა რაში ჩანს? აბა ნახოთ თქვენი იღბლიანობა. იღბლიანობა, რომელზედაც ოცნებობთ და ჯერ არ გამოჩენილა თქვენი იღბალი და ასე ვთქვათ, ხანდახან საკუთარ თავს ეუნებით კიდევაც, რომ რა არის, რომ ვერა და ვერ დადგა ჩემს ცხოვრებაში რაღაც ისეთი ბედნიერება, რომ მე ვთქვა, რომ მე ვარ იღბლიანი, რომ მე გამიმართლა. Რატომ არის, რომ სხვა ისე კარგად არის
ჩემი ტოლები უკვე მიაღწიეს იმას, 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 იმას სახლი აქვს, იმას კარგი ქმარი ყავს, ამას ესა, იმას ესა და მე კი არაფერი საკუთარ თავს ეუბნებით და რატომ ხდება ასე? რატო ვარ ასე უიღბლო? გესმით? Da, როცა საკუთარ თავს ეუნებით რატომ ვარ ასე უიღბლოდ, ეს უკვე არის უარყოფითი აფირმაცია, რომელიც თქვენს საწინააღმდეგოდ მუშაობს. Ეს ფრაზა უნდა შევცვალოთ. რატომ ვარ ასე უიღბლოდ კი არა, მე იღბლიანი ვარ. Თუნდაც ამჩნევდეთ, რომ იღბალი იგვიანებდეს, მაინც უნდა თქვათ, მე იღბლიანი ვარ და თანაც ეს ისე უნდა თქვათ, რომ საკუთარ თავსაც ჟეროდეს, რომ თქვენ მართლა იღბლიანი ხართ და ეს მართლაც მასია. ყველანი ჩვენ ვართ იღბლიანები, უბრალოდ ვართ უტვინოები, იმიტომ რომ ჩვენ ვერ ვმართავთ ჩვენს ცხოვრებას ისე ჭკვიანურად, რომ ვიყოთ იღბლიანები. ხო გესმით? Ну чкуа თანდათანობით მოდის განსაცდელების დახმარებით, მაგრამ ზოგს ეს განსაცდელებიც არ შველის. Ну, ეს ალბათ ასეთი კატეგორიის ადამიანები სულიერების განვითარების რაღაც ძალიან დაბალ ეტაპზე იმყოფებიან და მათ ბევრი ბევრი განსაცდელი სჭირდებათ, რომ რაღაცნაირად ამაღლდნენ ცოტა. Მოგესმით? Მოკლედ, აქ ჩანს თქვენი ფიქრები. შვიდიანის თასები ჩანს თქვენი ფიქრები, თქვენი ოცნებები. Რომ თქვენ ოცნებობთ იღბალზე, გამარჯვებაზე, ბედნიერებაზე, კარგად ყოფნაზე, ისე როგორც სხვებს ამჩნევთ. Რომ ის რო ისია, ისე კარგად თქვენს გინდათ, რატომაც არა. თქვენს გინდათ, რომ თქვენი წილი ბედნიერება გქონდეთ და გაიხაროთ ამ ბედნიერებაში. Აუცილებლად იქნება ეს ბედნიერება. ვნახოთ ახლა ჩვენ გასაღები, გასაღები სად არის დამალული, რომ თქვენ უნდა მიაღწიოთ ახლა ამ ბედნიერებას. Ესე იგი, პირველი, მეორე, მესამე. Ხო, იღბლიანობა რაშია? ნახოთ. რაშია იღბლიანობა? აქ ჩანს თქვენი ოცნება. ოცნება სხვადასხვანაირი ოცნება ადამიანს, რომელსაც უნდა თავისი წილი ბედნიერება. ნახოთ, რაშია თქვენი იღბალი? Ну, чкаропт, чему карго? ჯერ ერთი სივრცეა, რაღაც განსასუფთავებელი თქვენი სივრცე. აქ ამოვიდა ვარსკვლავი, მე-17 არკანი. ეს არის ცოტა, აი, ავადმყოფური სიტუაცია, როცა განკურნებას საჭიროებს. აი, ჩვენ რომ ავად ვხდებით, ჩვენ ხო გვინდა რაღაცა ორგანიზმის განსუფთავება, დიეტა, ისა, ესა, წამლობა ხო გვჭირდება, რომ გამოვჯანმრთელდეთ და ენერგია დაგვიბრუნდეს, აღვიდგინოთ, ხო? ასე სჭირდება თქვენ სიტუაციას, თქვენ სივრცეს, სადაც თქვენ იმყოფებით, სადაც თქვენ ცხოვრობთ. აი ამ სივრცეს სჭირდება გაჯანსაღება, გასუფთავება. აი ნახეთ, მინდა გიჩვენოთ და სხვათა შორის სამყარო გეხმარებათ ამ საქმეში. ყოველ დილით ადგებით თუ არა საკუთარ თავს, ან და ლოგინშივე უთხარით საკუთარ თავს და სამყაროსთან, სამყაროში გაუშვით თქვენი სიტყვები, თქვენი განზრახვა, ის უკვე არის თქვენი, რა იცით, თქვენი სურვილი გაუშვით, მოდით სამყაროში ყოველ დილი და დღეში რამდენჯერმე, რომ ღმერთი ზრუნავს ჩემზე, თუგინად ღმერთი თქვით, თუგინად სამყარო, თუგინად კოსმოსი, რა ვიცი, რაც გინდათ ის თქვით, რომელიც არის მისაღები, ოღონდაც სამყარომ დაინახოს და დაგინახოთ, რომ თქვენ გახსოვთ ის სამყაროს უზენაესი ძალები. Რომ არა სამყაროს ეს მადლი ხდისა, რომ არა სამყაროს ეს უხილავი უნივერსალური ენერგიები, ეს ბრწყვიალა ენერგიები, მე ახლა თქვენ ვერ გელაპარაკებოდით. ყოველი ჩვენი მოძრაობა, ყოველი ჩვენი ლაპარაკი, ყოველი ჩვენი გამოხედვა, ჩვენი ყოველი სიტყვას კიდე როგორი ენერგია აქვს, ხო იცით? ყოველი ჩვენი სიტყვა, ეს ხდება ღვთის შეწევნით, სამყაროს, აი ამ უხილავი ენერგიების შეწევნით. სამყარო ღმერთი ჩემთვის არის ერთი და იგივე. აი აქ ჩანს შემოკარგებო, რომ ესე იგი სივრცე, თქვენი სივრცე საჭიროებს გასუფთავებას. თუ გინდათ სანთელი და ანდე, თუ გინდათ საკმეველი აღჩოლეთ ბინაში, ან არ ვიცი, ლოცვებს მიმართეთ, მედიტაციული ტექნიკები, აი ეს ყველაფერი, რაც თქვენ დაგეხმარებათ, რომ სამყაროსთან ახლოს იდგეთ თქვენი აზრებით, თქვენი განწყობით, რომ იგრძნოთ, რომ სამყარო გეხმარებათ თქვენ, რომ თქვენს გვერდით არის. როცა ამას გააცნობიერებთ, ყველაფერი სუსხვანაირად დატრიალდება თქვენ ცხოვრებაში. სუსხვანაირად. თქვენ ამას ისე ნათლად იგრძნობთ.
situațiile bisericenot arii marteba. Adamiani biromle bisericen geti nărde că bude acamde. Ese nici citcos dage morcile bian. Că namas dai nahat natlat. Şemdek meotchem. Gamarjubis perspectiva modit nahat. Gamarjubis perspectiva. Ragat cum aunda. Nahet unda gacuenot. Unda gacuenot. Me xoşec pe ditro. Ola pers dau paravat get guitmetki. Acțans გვერდხების დედოფალი, ეს გვერდხების დედოფალი არის, აჰა, უკაცრავად, უკაცრავად, მონეტების დედოფალი. მონეტების დედოფალი არის. დედოფალია, ნუ. დედოფალია ეს ქალი არის ჭკვიანი, შემდგარი პიროვნება, შორს მჭვრეტელი და ნახეთ როგორი მრავლობითი გამარჯვება უჭირავს ხელთ, აი ნახეთ გასაღებები. ეს ხართ თქვენ. გამარჯვების პერსპექტივა თქვენს ხელთ არის. თქვენ აღებთ სხვა და სხვა ასე ვთქვათ კარებს თქვენ ცხოვრებაში მომავალში მომავალზეა საუბარი ეს ერთდროულად არ ხდება სხვა და სხვა დროს მოხდება შეაღებთ თქვენ სხვა და სხვა კარებს თქვენ ცხოვრებაში რომელიც იქნება თქვენთვის გამარჯვება იღბლიანობა აკი ამბობდით იღბლიანი არ ვარო აი სადგან მოხდა თქვენი იღბლიანობა მომავალში ჩანს თქვენი იღბლიანობა 4 გასაღები 1 2 3 4 4 გასაღები გიჭირავთ ხელთ. Აი ესე. Ანუ 4 კარების გასაღები გაქვთ გიჭირავთ თქვენ ხელთ. Ანუ ბერკეტები, შანსები, პერსპექტივები არის თქვენს ხელთ. დანარჩენი უკვე თქვენს ხელთ არის. დანარჩენი უკვე თქვენზეა დამოკიდებული. Არავინ არ ჩამოვა ზეციდან და არავინ არ გეტყვით რომ წამოდი ახლა მე შენ და დაგეხმარები და ამ შენს გასაკეთებელს მოდი მე გავაკეთებ. Არ ესე არ არის შემოკარგო. Უფალი გვაძლევს ამ მინიშნებებს ამ სიბრძნეს ანუ სამყარო კოსმოსი გვაძლევს ამ მინიშნებებს ამ სიგნალებს ამ როიტყვენ ინტუიციურად ან ქვეცნობიერს რომ ესე უნდა გავაკეთოთ ესე ტაროს ენით თქვენ მოგაწოდათ აი ეს ინფორმაცია სამყარო ტარო ლატარის პრინციპით მუშაობს ვინც მიყურებთ ახლა მე თქვენ აი თქვენთვის არის ეს ვიდეო. ვინც ფიქრობს, რომ ქვეცნობიერი სუსტად მუშაობს მაშინ. Და მოდით აი აქვე გამახსენეთ ახლა უნდა გითხრათ აუცილებლად თუ თქვენი ინტუიცია ცუდად გიმუშავებთ შემოკარგებო, აუცილებლად უნდა ლოცვები წაიკითხოთ, მედიტაციურ ტექნიკებს მიმართოთ, რომ თქვენ სამყაროსთან უნდა დადგეთ ახლოს. მეხუთე განზომილებაში გადავდივართ, ფაქტიურად უკვე გადავედით. Ეს ბევრი ადამიანისთვის ძალიან ისეთი მტკივნეული გადასასვლელი იქნება, იმიტომ რომ ენერგეტიკული თვალსაზრისით იცვლება ჩვენი მატრიცა. ბიოველი, ენერგოინფორმაციული ველი. დედამიწასთან ერთად იცვლება ჩვენი ენერგოინფორმაციული ველიც. ძალიან ბევრი ადამიანი შეეწირება ამ გადასვლას, ამ გარდამავალ პერიოდს. ძალიან ბევრ ადამიანს ექნება სხეულის ტკივილები, სახსრების ტკივილი, ნერვული მდგომარეობის გამძაფრება, ისტერიული შეტევები, აი რაღაც ესეთი მოვლენები, ეს ყველაფერი არის ამის გამო, რომ ზოგ ბევრი ვერიტანს აი ამ გარდამავალ პერიოდს. იქნება ხილვები, გახშირდება ხილვები, იმიტომ რომ აი ეს ბარიერი მესამესა და მეხუთე განზომილება შორის არის ერთი განზომილება მეტი კი არა. აი ეს მეოთხე არის უკვე გარდამავალი, ანუ ხიდი მესამესა და მეხუთე განზომილება შორის. ჩვენ ვართ აი ამ მეოთხე განზომილებაში უკვე შევდივართ მეხუთე განზომილებაში. ძალიან რთულ პერიოდს გავდივართ, მინდა გითხრათ, ყველა დონეზე. ყველა დონეზე. პლანეტას უკვე გაუჭირდა. მე მგონი ხედავთ თქვენ ახლა ტემპერატურა სხვადასხვა ქალაქებში, სხვადასხვა ქვეყნებში და მე არ ვიცი, ალბათ დღესაც ძალიან ცხელა და ხვალზე კიდე უფრო მეტი სიცხეები იქნება. ღმერთმა გაგვაძლებინოს. ღმერთმა მოგხსნეს გაძლება და სიძლიერე. სულიერად რო ვიქნებით გაძლიერებული, ფიზიკურადაც გადავრჩებით შემოკარგებო. ვიყოთ სიყვარულში, მოთმინებაში, მიტევებაში და ყველაფერს დავძლევთ. ოღონდაც ბოღმა არ იყოს, ოღონდაც პატივმოყვარეობა არ იყოს, ოღონდაც ეგოიზმი დავძლიოთ და დამიჯერეთ ყველაფერს დავძლევთ. იმიტომ რომ როცა ადამიანი სიყვარულში იმყოფება, სიყვარულის ვიბრაციები არის ძალიან მაღალ სიხშირეებში, გესმით? მაღალ სიხშირეებიანია სიყვარულის ვიბრაციები.
და შიში პატივმოყვარეობა ბოღმა არის ძალიან დაბალ ვიბრაციებიანი, ძალიან. Ამიტომ უნდა ვიყოთ ჩვენ სულ მაღალ ვიბრაციებში, სიყვარულში, მოთმინებაში, მიტევებაში. Და რაც უფრო მაღალ ვიბრაციებში მყოფება ადამიანი, მით უფრო ბზინავს და ბწყინავს მისი ბიოველი და უფრო ძლიერდება მისი იმუნიტეტი, მისი დამცავი მექანიზმი. Ანუ აი ეს გარშემო რაც არის ჩვენს ირგვლივ ეს ბიოველი, ბიოსკაფანდრა, ხო? Ეს არის, ეს იქნება უფრო ჭიდრო, უფრო შეკრული კარგად და ვეღარ შემოაღწევს ჩვენში ვერანაირი ნეგატივი, ვერანაირი ბოროტება, ვერანაირი შური. Ამიტომ არის აუცილებელი ყოველდღიური ლოცვები, ყოველდღიური მედიტაციები და ყოველდღიური აი ეს სიკეთით განწყობა, რომ საკუთარ თავს უთხრათ. Მე იმან ცუდი გამიკეთა, მე კარგს გავუკეთებ. Ტერს დაახვედრეთ კარგი. კარგი არის უკვე ჩვენი ჯავშანი, გესმით? Ჩვენ კარგით ვიცავთ ჩვენს თავს, ჩვენს ნერვულ სისტემას, ჩვენს ორგანიზმს, ჩვენს სულს. Და იმან ცუდი გააკეთოს, ეს მისინდისე იყოს სამყარო მას გადაუხდის სამაგიეროს, როგორც ეკადრება მას ბუმერანგის პრინციპით, რა თქმა უნდა. Მაგრამ თქვენ არ უნდა დაემსგავსოთ მას, ამიტომ თქვენ უნდა დაუპირისპიროთ თქვენი იარაღი. Ამას ქვია სიყვარული, მიტევება, მოთბინება. ეს არის ყველაზე მაგარი იარაღი. Გაგიკეთებთ ცუდს, გეტყვით ცუდს, ესე იგი ეს ადამიანი თქვენ გიწევთ, რომ თქვენ გაგაფუჭოთ, რომ თქვენ გამოგიყვანოთ წობიდან და გაგანერვიულოთ. არ მისცეთ საშუალება, არ გაახაროთ მისი ჭია, ხო შეიძლება? ის შეპყრობილია დემონით. ეს უნდა გააცნობიეროთ თქვენ, რა თამაში მიდის. დემონი გეთამაშება თქვენ, რომ თქვენს გაგაფუჭოთ და არ მისცეთ ამის საშუალება მას. Ამიტომ თქვენ დაუპირისპირეთ მას სიყვარული და ის ჩაქრება, მისი ბოროტება ჩაქრება. დაინახავს, რომ აი მე რა სიბოროტეს ვუკეთებ და იმან ნახე, როგორ მიიღო, იმან საერთოდ არ გამცახმა და ის ვერავიყოლიე მე ჩემს ბოროტებაში. Და მოკლედ შეიძლება ისიც განიკურნოს, ეს უკვე ორმაგი სიკეთე იქნება ჩვენი მხრიდან. ძალიან გამიგრძელდა, მე საერთოდ მიყვარს ამ თემაზე საუბარი, იმიტომ რომ ეს არის ძალიან გლობალური, ძალიან მნიშვნელოვანი თემა, რაც აუცილებელია ყოველი ჩვენთაგანისთვის, ყოველი ადამიანისთვის. სიყვარული, მოთმინება, მიტევება გადაარჩენს კაცობრიობას. საკუთარ თავზე ძალიან ბევრი გვაქვს ამუშავო, ხალხო. ძალიან ბევრი. ძალიან ბევრია ჩვენში, აი ჩვენ სულში, ბოღმა, მიტევება. თქვენ გონიათ ჩემში არ არის ეს? არის. მე დღემდე ვიბრძვი, დღემდე ვიბრძვი, რომ ჩემი სული იყოს განვითარებული, რომ მე დავძლიო, აი ეს ზოგჯერ რაღაცა რო გაჩნდება შური, რაღაცა თეთრი იქნება თუ შავი, არ აქვს მნიშვნელობა, შური შურია. შური, რომელიც წარმოქმნის ისეთ ენერგიას, რომელმაც შეიძლება დააზიანოს სხვისი ბიოველი, სხვისი საქმე გააფუჭოს, გესმის? ეს უკვე ცოდვაა, ეს უკვე. ეს უკვე მე მაკლდება, როგორც ბონუსების სახით. სამყაროს არ მოსწონს, არ მოეწონება ჩემი ეს აქციელი. Და ამიტომ მე ჩემს თავში ვებრძვი შურს, პატივმოყვარეობას, ბოღმას, რომელიც ბოღმას საერთოდ არც მქონია არასოდეს. Da ყოველთვის ვცდილობ რომ ჩემს მტერს მივუტევო, იმიტომ რომ მეწოდებიან ისინიცით. მტერი მეწოდება, იმიტომ რომ მტერი არის საერთოდ სუსტი ადამიანი. ის თავისი აგრესიით ნიღბავს თავის სისუსტეს. სიღრმეში, მის სიღრმეში, მის სული სიღრმეში არის სისუსტე და ის აი ამ სისუსტეს ფარავს და ნიღბავს თავისი რაღაცა აგრესიით, რომ არა მე სუსტი კი არა, მე ვარ აგრესიული და მე შენზე აგრესიას ვიჩენ, იმიტომ რომ შენ ვინ ხარ, რომ მე მაჯობო, ესმით? აი რაღაც ესეთი სიტუაცია, ეს უნდა გავითვალისინო ჩვენს ყველაფერს და როცა ადამიანი ჩვენზე მოდის აგრესიით, იმ წუთში უნდა გააცნობიეროთ და უნდა უთხრათ საკუთარ თავს, მე ხლა ვაცნობიერებ რა თამაშიც მიდის, რა ენერგეტიკული თამაშიც მიდის და მე ხლა ამ ადამიანს უფლებას არ მივცემ, რომ ჩემგან წაიღოს ენერგია. შეაქციეთ ზურგი, ან გადით ოთახიდან, ან საერთოდ სიყვარულით და დააწყნარეთ. დამშვიდეთ. თუ ამანაც არ გაჭრა, მაშინ გაეცალეთ. აი რაღაცა უნდა მოიმოქმედოთ, ან იუმორში. იუმორიც ძალიან კარგად მუშაობს. იუმორში, იუმორი აგდებს ძალიან, იმის რა ქვია, მუხტს აგდებს, აი ამ აგრესიის მუხტს. იუმორი შესანიშნავად მუშაობს. თუ რა თქმა უნდა გაქვთ იუმორის ნიჭი. აი ამისი თქმა მინდოდა რაღაცა. ხო. ესე იგი, თქვენ აქ ჩანხართ, ნახეთ როგორ ეს არის მეოთხე გამარჯვების პერსპექტივა. მოკლედ, შემოკარგებო, ვინც ახლა მიყურეთ, მე მგონი ხედავთ, რომ არც ერთი კარტი არ დამიმალავს თქვენთვის. ყველა
გავშიფრეთ თქვენთან ერთად. Მართლა კარგი ინფორმაცია იყო და ჩვენ განვიხილეთ, რაზე ვისაუბრეთ? ბედი, იღბალი და გამარჯვება. Ბედი, იღბალი და გამარჯვება. თავდაპირველად ბედი ნამდვილად არ ჩანდა და თქვენი ემოციები ჩანს ამ ფონზე და თქვენი სევდა და თქვენი ოცნებები, რომ სად არის ჩემი წილი ბედნიერება და ასე შემდეგ. Და რა თქმა უნდა, მოლოდინის რეჟიმი ჩანს და თქვენ ღებულობთ აი ამ თქვენს წილ ბედნიერებას, გამარჯვების პერსპექტივას, მაგრამ ეს არ იყო მომავალში. Რამდენ ხანში ახლა ხვალ იქნება, დღეს ღამით იქნება, ზეგ იქნება, ერთ კვირაში თუ ერთ თვეში, ამაზე ახლა არ გვაქვს საუბარი. Მე უბრალოდ გეუბნებით, რომ თქვენ ჩახართ რაღაცა ბერკეტებით, რაღაცა 4 გასაღებით ხელში და ეს 4 გასაღები სხვადასხვა დროს შეაღებს 4 კარებს. Ეს იქნება 4 პერსპექტივა, 4 ბედნიერების კარები თქვენთვის. Გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ. Შვენიერი ინფორმაცია მინდა გითხრათ. Da, like-et video, moiconi titoul tkveni like-i, umnișnolovanișe, ce pirveli kshi tkventvis. Roce aseti kargi informatsia modis. Chemtvis kho gadasarevia, rom motivatsia mimateba. Sitsxeshi, sitsiveshi, avanqopobis dros qovltvis minda ro aise gekontaktot, rom gagishalot taro, rom dagekhmarot ramenaira, dagamshvido, dagatsqnarot, gagatsonas tsorot, harmonizireba shemovitano tkvenshi, imdoro zalyan tsudi periodia. Კიდევ გეუბნებით, ძალიან დაწაბულ. ბეწვის ხიდზე გავდივართ, ხახთო არ გაშინებთ, მაგრამ ბეწვის ხიდზე გავდივართ ენერგეტიკული თვალსაზრისით. თანდათანობით სულ უფრო და უფრო დაიძაბება სიტუაცია, შინ და გარეთ, ბუნებაში და ჩვენშიც. ასე რომ, საკუთარი თავიდან უნდა დავიწყოთ ჩვენი სულის განკურნება, რომ ეს ყველაფერი აისახება ბუნებაზედაც, ერთმანეთის ურთიერთობაზედაც და ზოგადად ყველაფერზე უფრო დამშვიდება ყველაფერი და ეს ყველაფერის გარდამავალი პერიოდი უფრო მსუბუქი და სატანი იქნება ყოველი ჩვენთაგანისთვის. აი ესეც შემოკარგებო, ამის თქმა მინდოდა და ამაზე კიდე ვისაუბრებთ ბევრჯერ, ბევრჯერ შეგახსენებთ ამას და გამოგაფხიზლებთ. Კარგით, ამის თქმა მინდოდა, ცოტა დავინიალოთ, ორი ძალიან დამცხა. Ესე იგი, ვისაც მოგესურვებათ პერსონალურად ტაროს კარტის გაშლა, შეგიძლიათ დამირეკოთ 599 577 343. ვიმეორებ 599 577 343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე. თქვენივე ჩართულობით. თქვენივე ჩართულობით. აი ესე იქნება ტარო. Da, ერთსაც დავამატებ რა, ერთსაც დავამატებ. Taro, რა არის taro? Რა არის taro? Taro ეს არის ხელსაწყო, რომელიც გვეხმარება აი იმ ჩახშული ქვეცნობიერის გააქტიურებაში, რომელიც წესით უნდა გქონდეს ჩვენ ფორმაში. Ანუ ბავშვებს taro არ სჭირდებათ. Ბავშვებს აქვს ძალიან კარგი ინტუიცია, ძალიან კარგი ხედვა. Ძალიან კარგი წინათგრძნობა. Რატომ? Იმიტომ რომ ისინი ბავშვები არიან. Და აი ეს ცხოვრებისეული სიძნელეებით მათ არ აქვთ ეს ასე ვთქვათ დაქვეითებული ეს შეგრძნებები. Მაგრამ ცხოვრების მანძილზე გადის წლები, ამ 1000 პრობლემები ხდება ჩვენ ცხოვრებაში, 1000 ტირილი, ვისა ეს ასევდა. Და აი ეს უნარები ჩვენი, ეს ქვეცნობიერის ინტუიციური შეგრძნებები ქვეითდება. Ქვეითდება, შემოკარგებოთ, რომ ყველა ადამიანს უნდა ქონდეს წესით ინტუიცია ძალიან მაგარი. ერთმანეთის აზრები უნდა გვესმოდეს. ხომ გესმით? აი ეს არის ნამდვილი ადამიანის უნარები. ვისაც უნდა ქონდეს წესით განვითარებული აი ეს ინტუიცია. აი ამ ინტუიციის სანაცვლოდ ჩვენ ვიყენებთ ტარხს. ეს არ უნდა გვჭირდებოდეს წესით, მაგრამ ვინაიდან და რადგანაც ჩვენ სამყაროდან ვართ აი ესე დაშორებულები ამ ჩვენი ურწმუნობით, ამ ჩვენი ასე ვთქვათ თლიანად ცხოვრებისეული და მატერიალურ საკითხებში რომ გადავეშვით თავით, აი ამან ყველაფერმა გაგვაშორა, დაგვაშორა სამყაროდან. Და შესაბამისად რა ხდება, რომ ჩვენ აღარ გვაქვს ისეთი ინტუიციური ხედვა, მენტალურად აი ესე აღარ ვართ უკვე ისეთი გაძლიერებულები. ამიტომ ვიყენებთ სამწუხაროდ სამწუხაროდ ტაროს, იმიტომ შევჩერი ვართ ასე, როგორც დამხმარე საშუალებას. ესეც მინდოდა მეთქვა.
Moglet, ce-mi telefonis numeria? Hutic hrațhra, hutic vidiș vidiș, sami otris sami. Vime ureb hutic hrațhra, hutic vidiș vidiș, sami otris sami. Dami reget, dami mesiget, daut patru sati, dat quentis gavșalot, daro. Quensa veșegit, hozet, queni veșartulobit. Minda gisurot, ce mu gargibom, ce am teloba, bedinire, bag, argat opna, argat opna. Opili avit, hutis sigvaruși, da, sam oros mimart, pat i visemit. Dili danve, dagame bis chatulit. Ai dili dan dam teli dre, titul nabicrom, gadat gav, sulunda grznob detrom, tkven im opebit sankaros, parvelobis kvesh, oveli nabici. Rom oveli tkveni sitva, esaris, esmijeriti sankaros, rom samaruari chvenshi, da misi dahmarebit hteba eskola peri titul chveni. Amosunt kvatski, esaris samaros dahmareba. Energeticului arhebis sașualebit. Dideba upals, dideba samgars. Madluba quella pristuis mas. Minda gisurut ceamrteluba bedinireba, argat opna, da, tishe zemna konodet. Omavas și hodramde.